გურჯაანის მუნიციპალიტეტში 26 მაისისადმი მიძღვნილი მრავალი ღონისძიება გაიმართა. ამ დიდ მნიშვნელოვან თარიღს სპეციალური კონცერტი მიუძღვნეს სოფელ ვაჩნაძიანის სამუსიკო სკოლის მოსწავლეებმა. ვაჩნაძიანის სამუსიკო სკოლაში ჩატარდა 26 მაისისადმი მიძღვნილი კონცერტი. სკოლის მოსწავლეებმა წარმოგვიდგინეს სხვადასხვა ნაწარმოებები. მინდა მადლობა მოუხადო სკოლის პედაგოგებს და სკოლის მოსწავლეებს ასეთი ლამაზი კონცერტის წარმოდგენისათვის და წარმატება უსურვო მათ შემდგომ საქმიანობაში. დღეს ვაჩნაძიანის სამუსიკო სკოლაში გაიმართა პედაგოგ მარიამ პარწიკანაშვილის კლასის კონცერტი მიძღვნილი საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი. დღევანდელი კონცერტის სული და გული თავად ქალბატონი მაია იყო თავის მოსწავლეებთან ერთად. შესრულდა ბევრი ქართველი უცხოელი კომპოზიტორების საფორტეპიანო ნაწარმოები, ანსამბლები, ვოკალური, საესტრადო სიმღერები. კონცერტმა მაყურებელზეც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა და დატოვა.